Kairos and Eurocaucus, Tina Sarchona monitoring Istanahma Televisiev, Shidat Mobili, Satara Drois, Mihadit Tarova, Koalitia Kartulios, Nevada President, Ilideroben, Real TV, Rustavers, the image, Pirda Prisaubris, Hola Zemetidro President, Doutmes, Piruel Arsemet, Kriars, the Maestros, the Caucasia, Zekim Taroba, Shadarabit Naklevidro Holo, Shadarabit Meti Koalitia Kartulos, Nevas Daetmo, Telecompania Visgarda, monitoring at Bejdur Gamotemasta, Oriata Sam de Statias Chautarta. Kavkasiya skulebiti resursebis centris mkulevarebis tmit informatsiis mitsodebis tvalsazrisit jurnalistis toni qvelaze neutraluri pirvel arxsa da telekompaniya Kavkasiashia. Gavseba aris Rustavioris da Imedis shemtkhovashi sada dziritadat dadebitat shukteba mtavrobas. Gavsi surati aris Real TV-s shemtkhovashi sadats qolotus zalyan didi tsili ak koalitsia kartulotsnebas uarqopiti da prezidents dadebiti. Da am shemtkhovashi kide gvanan ertmanets shedarebit me9 arxi da maestro sats pirikit surati ari. Კვლევაში ასევე არხების მიერ კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტებისთვის დათმობილი დრო ამოცემული. Მაესტროს კავკასიისა და მეცხრე არხის შემთხვევაში სუბიექტების პირდაპირი საუბრის დრო რიგ შემთხვევებში ირიბი ანუ შეფასებითი საუბრის დროს მნიშვნელოვნად ჩამორჩება. Ძალიან მარტივია პროგრამა, როდესაც პოლიტიკოსი აღიქვამს რომელიმე მედია საშუალებას მის ოპონენტად თავისთავად გამომდინარე მისთვის კომენტარის მიცემა ძალიან არ უნდა ხოლმე. Telecompanies გარდა მონიტორინგი ჩაუტარდა 10 ბეჭდურ გამოცემას. Კვლევის ავტორების განცხადებით სტატიები ძირითადად ორი პოლიტიკური სუბიექტის გარშემო იწერება. Ადგილი ჰქონდა ნეგატიური, კვეთად ნეგატიური ტონის გამოყენებას, თქვა სუბიექტების მიმართ, განსაკუთრებით სახელისუფლებო სუბიექტების მიმართ, ეს არის პრეზიდენტი, მთავრობა და ზოგადად ხელისუფლება. Კვლევის თანახმად ინფორმაციის გადამოწმების კუთხით სტანდარტს ყველაზე მეტად გაზეთი კვილის პალიტრა და ჟურნალი ტაბულა იცავს. Shorina Shavardashvili შენიშნები კვლევის მეთოდოლოგიასთან აქვს. Მისი თქმით, ჟურნალისტის ნამუშევარი და წყაროების მიერ გამოთქმული მოსაზრებები ერთად არ უნდა განიხილებოდეს. Საძლებელია, რომ სტატიის ტონალობა იყოს აბსოლუტურად ნეიტრალური და იყოს მართლაც რაღაცა ობიექტური ანალიზი, თუმცა წყაროებმა შეიძლება გამოთქვან ძალიან კრიტიკული ან ცალმხრივი მოსაზრებები ამა თუ იმ თემაზე. Კაიროსა და ევროკავშირის წინასაარჩევნო მედია მონიტორინგის კვლევის საბოლოო ვერსია დეკემბერში გამოქვეყნდება.